მოგესალმებით შუადღე მშვიდობის ჩემო ძვირფასებო ესე ხმამაღლა ვიწყებ დღევანდელ გადაცემას იმიტომ რომ ძალიან კარგი გადაცემა გელიწინ საათნახევრის მანძილზე აუცილებლად გაატაროთ ერთსულოვნებაზე საათნახევარი უფრო სწორად რომ საინტერესო ადამიანებს შეხვდეთ და რა თქმა უნდა ჩვენი პირველი თემა ყოველთვის გამორჩეული ყოველთვის საინტერესოა და თქო რა თქმა უნდა ირაკლი პირველ რიგში მეც მივესალმები ჩვენს ერთ გულმაყურებელს და მინდა ყველას წარმატებული და მშვიდობიანი დღე ვისურვო გადაცემას ვიწყებთ სანოტარო მედიაციის სწორედ აი ამ საკითხებით ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიძლება არც იცოდეს რას ნიშნავს სანოტარო მედიაცია მე მოკლედ ვიტყვი ეს გახლავთ დავის მოგვარების ალტერნატიული გამარტივებული ფორმა და დავა წყდება სასამართლო განხილვის გარეშე მხოლოდ ნოტარიუსის დახმარებით სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენი სტუმარია საქართველოს ნოტარიუსთა პალატის თავმჯდომარე ქავტონ ნინო ხოფერია მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ქავტონ ნინო და პირველი კითხვა იქნება ესეთი უფრო მეტად რომ განმარტოთ რას ნიშნავს სანოტარო მედიაცია და რამდენი ხანია რაც არსებობს ჩვენს ქვეყანაში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის მართლაც დაინტერესება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გაიზარდა სანოტარო მედიაციის და დაინტერესება გამოიწვია იმან რომ ეს გახდა აუცილებელი პირობა იმისათვის რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად განტვირთოთ სასამართლოები რა არის სანოტარო მედიაცია თქვენ ალბათ პრაქტიკაში შეგიძლია ძალიან მარტივად წარმოიდგინოთ როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს შორის რაიმე ქონებას ვერ იყოფენ რაღაცაზე ვერ თანხმდებიან განსაკუთრებით სამემკვიდრეო სადავო მომენტები აქვთ ერთმანეთთან ყოველთვის ყოველდღიურ ურთიერთობაში ისმება შეკითხვა მოდი ვკითხოთ ნოტარიუსს ანუ ფაქტიურად ნოტარიუსი ასეთი სახის მედიაციას მხარეთა შორის რჩევადარიგების მიცემას სამართლებრივ ფარგლებში რა თქმა უნდა და შემდგომში მათ მორიგებას ფაქტიურად ისედაც ყოველთვის ახორციელებდა მხოლოდ ეხლა უკვე სიახლე მდგომარეობს იმაში რომ ამ ყველაფრის ქაღალდზე დატანა და შესაბამისად მისი შესრულება უნდა მოხდეს მხარეების მიერ ანუ თუ თქვენ გაქვთ რაიმე სადაო გარკვეული ურთიერთობა მოვალეობები რომელიც კანონით შეიძლება სხვადასხვაგვარად მოწესრიგდეს მაგრამ მხარეებს შორის მორიგებაც შესაძლებელია რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ყველაზე მარტივი და იაფი დროში და ადამიანური რესურსის თვალსაზრისით დაზოგილი თანხები იქნება იმ შემთხვევაში თუ მივმართავთ ნოტარიუსს და არ წავალთ სასამართლოში ცვლილებები რომელიც კანონმდებლობაში განხორციელდა ამ თვალსაზრისით მოსამართლეებისთვისაც ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ განტვირთონ სასამართლო პროცესებისაგან ესე ვთქვათ დავების რაოდენობა და ეს არის ნოტარიუსებისათვის შესაძლებლობა დაიმკვიდრონ თავიანთი ადგილი როგორც გარკვეულწილად მომრიგებლებმაც მხარეთა შორის. რა განსხვავება არის საარბიტრაჟო ბიუროსა და ვთქვათ აი ამ მომსახურებაში? არბიტრაჟი ეს არის იგივე სასამართლო რომელიც იხილავს მხოლოდ არაქონებრივ და მაპატიერთქონებრივ დავებს გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში რაც შეეხება მედიაციას ეს არის ნოტარიუსის მიერ შექმნილი სანოტარო აქტი რომელიც უდაუმტკიცებულებითი ძალის მქონეა და კიდევ ერთი დამატებითი ფუნქცია რაც შეთანხმებას მხარეებისას გააჩნია სანოტარო წესით ანუ მედიაციის შემთხვევაში არის ის რომ ამ დროს თქვენ შეგიძლიათ ეს აქტი პირდაპირ აღსასრულებლად წარადგინოთ. ანუ გადავიფიქრე აღარ შეიძლება. ანუ პირდაპირ აღსრულებას ექვემდებარება ასეთი შეთანხმება. მე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ სატელევიზიო ეთერში გასულ წელს ხშირად გადიოდა ვიდეო რგოლები, კლიპი, ეგრეთ წოდებული სარეკლამო ვიდეო რგოლი, რომელიც ძალიან კარგად წარმოაჩენდა იმ ძირითად ფუნქციას, რაც ნოტარიუსს ამ შემთხვევაში აკისრია. მოარიგოს მხარეები, შეარიგოს მხარეები, ანუ ჩართოს არა მხოლოდ თავისი სამართლებრივი ცოდნა, არამედ გარკვეულწილად ფსიქოლოგიური მომზადებაც სჭირდება ამისათვის ნოტარიუსს და შემდგომ უკვე შექმნას დოკუმენტი, რომელიც დამატებითი მტკიცება აღარ სჭირდება და შეგვიძლია პირდაპირ შევასრულოთ, აღვასრულოთ და ასე შემდეგ. ახლა წეგან ძალიან ქავტონინო რომ არ შეიძლება რაღაც გადავიფიქრეთ უნდა რა ძალა აქვს ამ ყველაფერს რომ განმარტოთ მაყურებლისთვის რომ უფრო მეტად იცოდნენ და მარტივი მაგალითის საფუძველზე შეიძლება ვთქვათ მხარეები შეთანხმდნენ რომ სამკვიდრო წილს ერთმანეთს შორის გაიფორმებენ არა ნახევარ-ნახევარს არამედ ვთქვათ 3/4-1/4-ზე შეთანხმდნენ მხარეები მოაწერეს ხელი მას ანუ ეს იმას ნიშნავს რომ ის უკვე უნდა ახსულდეს ანუ აღარ მინდა 1/4 კი ბატონო არა გასაჩივრებას ყველაფერი ექვემდებარება მხოლოდ საუბარია იმაზე რომ მხარეები რაზეც მორიგდნენ თუ იქ არ არის პროცედურის დარღვევა შინაარსობრივ მხარეზე ვეღარ ვიდავებთ და რაც შეეხება თვითონ ამ მომსახურებას ალბათ გაცნობთ თუ იაფია ვიდრე სასამართლოში ვაწარმოებთ საქმეები გაცნობთ უფრო მარტივია უბრალოდ ცნობიერება არ არის ანუ მოსახლეობამ არ იცის ამ მომსახურების შესახებ და ალბათ შეიძლება ერთმა მხარემ რომ მეორე შეთავაზოს რაღაც უნდობლობის ფაქტორი შეიძლება იყოს ალბათ ძალიან კარგი იქნება თუ მოსახლეობაში ფართოდ გაიგნოს ეს იმიტომ რომ 2013 წლიდან მოქმედებს ეს 2013 წლის ოქტომბრიდან ამოქმედა ეს წესი რაც მედიაციის
განმარტებას გულისხმობს. მე ძალიან მოკლედ გიპასუხებთ, განმარტავ უпростоრად, რომ ყველა ნოტარიუსმა გაიარა სავალდებულო ტრენინგი მედიაციაში, მიეცათ მათ სერტიფიკატები, არა მხოლოდ გერმანელი, არამედ გერმანელი, პოლონელი და ქართველი სამედიაციო ცენტრის დაშხმარებით, რომელიც სპეციალური მედიაციის ცენტრი, აგრეთვე უნივერსიტეტთან არსებული ცენტრი, მათი დახმარებით და რა თქმა უნდა უცხოელი ექსპერტების დახმარებით, განსაკუთრებით კარგი კვალიფიკაციის მქონე, ასე ვთქვათ, ექსპერტების მონაწილეობით მოხდა ნოტარიუსთა მომზადება ამ საკითხზე. ანუ ყველა ნოტარიუსს აქვს ეს ტრენინგი გავლილი, მიღებული აქვს შესაბამისი სერტიფიკატი და აქვს უფლება, რომ განახორციელოს მედიაცია. ყველაზე მთავარი პლუსი, რაც მსოფლიოში აპრობირებულია მედიაციისათვის და ყველაზე დიდი დადებითი, რაც მხარე, რაც ამ მხრივ გააჩნია მას, მდგომარეობს იმაში, რომ ნოტარიუსის მეშვეობით მედიაციის განხორციელება არის პირველი დროში საკმაოდ შეზღუდული გულისხმობს შემჭიდროებული, ანუ არ გჭირდება გარკვეულწილად იმ სასამართლო იერარქიის ლონოდინის ქვეშ დგომა, რომელიც გულისხმობს გარკვეულ პერიოდობას და დროში გაწელვას. აქ რა თქმა უნდა ეს მოსამართლეთა ყოველფრითი მხარე კი არ არის, უბრალოდ კანონიდან გამომდინარე არსებობს რაღაცა გარკვეული ვადები. ამ ვადებზე უკვე მხარეები მედიაციის შემთხვევაში განსხვავებით სასამართლოსაგან თანხმდებიან უშუალოდ თვითონ და პირადად. რა თქმა უნდა ეს არის დროში დაზოგილი, იმიტომ რომ თქვენ ზოგავთ ადვოკატის ხარჯებს, სასამართლო ბაჟს და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ სანოტარო საზღაური, რომელიც ამ შემთხვევაში დამერწმუნეთ, რომ ნამდვილად არ იქნება მაღალი, ეს არის ისე და ისე მხარეებსა და ნოტარიუსს შორის შეთანხმების საკითხი, ესეც რეგულირებადია და არ არის კონკრეტული ციფრი მოცემული, ანუ ადამიანური და მატერიალური რესურსი ყველან ამ შემთხვევაში არის გაცილებით უფრო მომგებიანი სანოტარო წესით მედიაციის. ასე სასამართლოს ერთგვარი განტვირთვაც მოხდება. ეს არის ყველაზე მთავარი ძირითადი დანიშნულება მედიაციისა, რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი წავიდეს სასამართლოში და სასამართლოს გარეთ მოაგვარონ ისეთი ყოფაცხოვრებითი პრობლემები, რომელიც შეიძლება მართლაც რომ მარტივად მოწესრიგდეს. ამიტომ დაცულია კონფიდენციალობა გავზარდე. მე მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი პლუსი, რაც სანოტარო საქმიანობას გააჩნია, ეს არის სწორედ ის, რომ ნოტარიუსს კანონით ეკისრება ვალდებულება არა მხოლოდ სამედიაციო შეთანხმების შესახებ. ნებისმიერი სანოტარო მოქმედება, რომელიც მის სანოტარო ბიუროში შესრულდა, შეინახოს საიდუმლოდ. ეს შეიძლება იყოს მარტივი ასლის დამოწმება, ეს შეიძლება იყოს მარტივი ხელმოწერის დამოწმება, მაგრამ ნოტარიუსს უფლება არ აქვს გამჟღავნოს ინფორმაცია. მეცაც გეტყვით, ის ინფორმაცია, რაც მოქალაქეებისათვის ვთქვათ, სხვადასხვა ორგანიზაციების მეშვეობით შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი, ვთქვათ საჯარო რეესტრის მეშვეობით და ასე შემდეგ. ნოტარიუსისაგან ამ ინფორმაციის მიღებაც კი არ შეიძლება საჯაროდ. და სად შეიძლება მოხდეს დავის განხილვა? დავის განხილვა სად შეიძლება, ესეც მხარეთა შეთანხმების საკითხია, ანუ მხარეები თანხმდებიან სად აირჩიონ სამედიაციო შეთანხმებისათვის ადგილი, ეს შეიძლება იყოს სანოტარო ბიურო, ეს შეიძლება იყოს რაიმე კონკრეტული სხვა ადგილი. და მე მეცაც გეტყვით, იმისათვის რომ პოპულარიზაცია და რაც შეიძლება ფართოდ დანერგვა შეუწყოთ ხელი ნოტარიუსთა პალატამ გამოხატა მზადყოფნა, აგრეთვე რომ იმ ნოტარიუსებისთვის, რომელთა სანოტარო ბიურო ვერ უზრუნველყოფს თქვათ მრავალრიცხოვანი კლიენტის ერთდროულად მიღებას, თუ ასეთი რამ შეიძლება მოხდეს მედიაციისას, დაუქირავოს მათ ფართი ან სანოტარო პალატის შესაბამისი ოფისი მზად არის იმისათვის, რომ იქ შესაბამისი მედიაცია გავწიოთ. ასევე საინტერესო არის თვითონ ნოტარიუსი, მედიატორი ნოტარიუსი. სპეციალური კურსები არის ალბათ. ეს ტრენინგი, რომელიც ვახსენე, სავალდებულოა სწავლების გავლა. ეს ტრენინგი არის არა სამართლებრივი ხასიათის, კიდევ ერთხელ მინდა გავტვირთო, სამართლებრივად ყველა ნოტარიუსი ძალიან კარგი იურისტია. აქ უბრალოდ არის კურსები, რომელიც გულისხმობს მედიაციის პროცედურის განხორციელებას, უფრო მეტად ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, თუ სხვაგვარი ისეთი ფორმით, რაც მეტნაკლებად უფრო ადამიანურ ურთიერთობებზე არის აგებული. აი ეს კურსი ყველა ნოტარიუსმა წარმატებით გაიარა. მე მივედი მაქვს, რომ დანერგვასაც ასევე წარმატებით განვახორციელებთ. საერთაშორისო გამოცდილება ყოველთვის საინტერესოა, როდესაც სიახლე ინერგება ქვეყანაში, ალბათ აი ამას მოსდევს, თუმცა სიახლე, რომელიც უნიკალურია Skype-ის. ხო, მას ამ სიახლის ანალოგი არ არის. რეგულირებული მეთოდია ევროპაში, ამერიკაში ეს მედიაცია. ეს მედიაცია ალბათ როგორც იმთქვა, საქვეყნებში საკმაოდ კარგად მუშაობს და დიახ, ანუ ამ შემთხვევაში, როგორც თქვენ ახსენეთ, Skype-ის მინდობილობისგან განსხვავებით, ჩვენ უკვე უფრო უცხოურ პრაქტიკას დავეყრდენით, სადაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელია მედიაციის შემთხვევებისა, ანუ ძალიან ხშირად მედიატორები უფრო მეტ საქმეს აგვარებენ, ასე ვთქვათ, აწესრიგებენ, ვიდრე სასამართლოები. ანუ მოდით ერთად შევთანხმდეთ, ეს სახელმწიფო მექანიზმი მართლმსაჯულების განხორციელებისა, რომელიც არის სასამართლო, ყოველთვის არ არის ყველასთვის, ასე ვთქვათ, კომფორტული, ხო?
აი არსებობს რაღაც გარკვეული ბიუროკრატიული მექანიზმები და სხვადასხვა წინაპირობები, რომელიც ხელს უშლის ადამიანს. თქვენ რო გითხრან, სად აირჩევდით წასვლას ნოტარიუსთან თუ სასამართლოში, ალბათ ნოტარიუსი ტყოდით. რატომ? იმიტომ რომ უფრო ხელმისაწვდომია, უფრო მარტივია და უფრო იარაღი. ბატონო. აი ეს იყო სწორედ ის მთავარი წინაპირობა, რის გამოც ჩვენ შევეცადეთ, რომ ქართულ რეალობაში გადმოგვეტანა ეს შესაძლებლობა, როცა შეუძლიათ მხარეებს მორიდნენ, რატომაც არა. აღარ წავიდეთ სასამართლოში. საზღვარგარეთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან დიდია პროცენტული მაჩვენებელი ასეთი ფორმით დავების მოგვარებისა. კაპიტანო, რამდენი ადამიანს სარგებლობს დაახლოებით აი თუნდაც რაღაც მიახლოებით სტატისტიკა თუ გვაქვს? მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკა არც ისე დიდია სამწუხაროდ, ალბათ ნოტარიუსთა პალატამ ცოტა მეტი ინფორმირება განმავლობაში. ეს არის დაახლოებით 2013 წლის ნოემბერში ცვლილება შევიდა, შემდეგ გადამზადება ხო ყველა ერთდროულად არ გაიარა, რაღაცა გარკვეული ეტაპი სჭირდებოდა ამას. დაახლოებით 6 თვის მონაცემი შეიძლება იყოს. ძალიან დაბალი მაჩვენებელია, მინდა გითხრათ და ამიტომ რაღაცნაირად პოპულარიზაციას უნდა შევუწყოთ ხელი. იმიტომ რომ დაინერგოს მართლაც და არაჩვეულებრივი შესაძლებლობა მხარეებს შორის კონფლიქტის მოგვარებისა. და მე სპეციალური პროგრამა ხომ არ არის, ან ინდივიდუალურად ხომ არ უნდა იმუშაოს ნოტარიუსებმა, რომ მოსახლეობაში აამაღლონ ცნობიერება. არა, იცით რა, ალბათ უფრო გარკვეულწილად უფრო მეტი სატელევიზიო ეთერით გადაცემა უნდა იყოს, უფრო მეტი სოციალური, ასე ვთქვათ, საშუალებები იყოს გამოყენებული, ვიდეორგოლები და რეკლამები და ასე შემდეგ. აი ამ მიმართულებით წელს ჩვენ სერიოზული PR კამპანია გვაქვს დაგეგმილი და მე იმედი მაქვს, რომ პრაქტიკაში დაინერგება. თავარია მოსახლეობამ გაიგოს, რომ ეს არის ძალიან კარგი და იაფი საშუალება პრობლემის მოგვარებისა. თუ ადამიანები საერთოდ ვერ რიგდებიან, იმათ სასამართლოს არ შველით, ხომ? როგორც წესი, სასამართლოს შემთხვევაში ერთი, ასე ვთქვათ, მაგალითის მოყვანა შეიძლება მხარე, რომელიც წააგებს პროცესს, ყოველთვის უკმაყოფილო და დარწმუნებულია, რომ მას უსამართლოდ მოექცნენ. მას უკანონოდ მოექცნენ და ასე შემდეგ. იშვიათია შემთხვევა, როდესაც მხარე კმაყოფილი, წაგებული მხარე კმაყოფილია გადაწყვეტილებით. აი ამის ალტერნატივა არის სწორედ სასამართლო მაპატიეთ სამთავრო მედიაცია. ამ შემთხვევაში უკვე უკმაყოფილო მხარე აღარ ყავს და ესეც უკვე დიდი წინსვლა მე მგონი. და თვითონ როცა სანამ მივლენ ამ ეტაპამდე კაპიტანო, სანამ მივლენ მოლაპარაკებამდე, სანამ დასწრებენ მოლაპარაკებებთან, ერთმანეთში უნდა აწარმოონ ხო მოლაპარაკებები, რომ მივიდნენ თუ როგორ მოხდება ეს? პირველ რიგში რა თქმა უნდა, ორივე მხარეს უნდა გქონდეს სურვილი იმისა, რომ მათ დაიწყონ ერთმანეთს შორის მოლაპარაკება. ერთ-ერთი სამედიაციო აქტის პირობა იყო ის, რომ ორივე მხარე ცალ-ცალკე მივიდა ნოტარიუსთან და იკითხეს, რომ აი შეიძლება თუ არა მოურიგდე მეორე მხარეს, არის თუ არა ამისი სამართლებრივი საშუალებები და გზები. აქ უკვე სწორედ აქ უნდა ჩაერთოს ნოტარიუსი მაქსიმალურად ეფექტურად და შესთავაზოს მხარებს, რომ ყველაზე მეტად ეფექტური იქნება სწორედ თქვენ შორის ასეთი ფორმით მორიგება, რომ მედიაცია არის არაჩვეულებრივი საშუალება. აი ერთ-ერთი სამედიაციო შეთანხმება სხვა დანარჩენ პუნქტებთან ერთად შეეხებოდა ვთქვათ შვილებისა და განქორწინებული მშობლების შემთხვევაში შვილთან და ქონებასთან ურთიერთობის საკითხს. ანუ როგორ გავინაწილოთ ქონება, ეს ერთი თემა და მეორე ბავშვთან ურთიერთობის და ზრუნველობის და მეურვეობის გაწევის საკითხი. ასე რომ საკმაოდ ფართოა სპექტრი იმ საკითხებისა, რომელზეც შეიძლება ნოტარიუსმა მოგვარიგოს და შეგვარიგოს. გასაგებია. თქვენ აქცენტს წერან, რომ სასამართლოში არის კმაყოფილი და უკმაყოფილი მხარე და ნოტარიუსში ეს არ არსებობს. არა, არ არსებობს ისეთი რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათობა არის ძალიან დაბალი. და აი რატომ არის ალბათობა დაბალი? მარტივად, აი ერთი მარტივი პასუხია ამაზე, რომ როდესაც მოდიხართ ნოტარიუსთან და იწყებს შეთანხმებას, ანუ თქვენ უკვე გადაწყვეტილი გაქვთ, რომ რაღაცა დათმოთ, ან რაღაცა დაუთმოთ, ან რაღაცა მიიღოთ, რაღაცაზე შეთანხმდეთ, ხომ? ანუ ეს არის უკვე წინაპირობა იმისა, რომ თქვენ ხელს ისე იძულებით არავინ არ მოგაწერდეთ. სასამართლო გამოაქვს გადაწყვეტილება, ისე რომ თქვენ ამას არ ეთანხმებით. მაგრამ მედიაციის შეთანხმება ვერ მოხდება ისე თუ თქვენ მას არ დაეთანხმებით. ანუ თქვენ ფაქტიურად თანახმა ხართ იმაზე, რასაც ხელს აწერთ. ანუ აქ არ არის უკვე იძულება. თუ მხარე არ არის კმაყოფილი, ანუ ჩაიშლება ეს. თუ მხარეები ვერ მორიგდნენ, მედიაცია არ შედგება. ანუ შეიძლება რამდენჯერმე დაინიშნოს ეს შეხვედრა? შეიძლება კი არა, საერთოდ როგორც წესი, როგორც უცხოელი ექსპერტები გვასწავლიან, სამედიაციო შეთანხმება გულისხმობს რამოდენიმე შეხვედრის შესაძლებლობას და როგორც წესი ეს შეიძლება ერთ შეხვედრაში არც ამოიწუროს. შეიძლება რამოდენიმე ვიზიტი იყოს საჭირო ამისათვის, 3-4 გაჩნია რამდენად რთულია საკითხი,
როგორ ჩათვლის ნოტარიუსი ხომ არ არის მიზანშეწონილი რომ თქვა მხარეები რაც შეიძლება სწრაფად მორიგდნენ თუ პირიქით შეიძლება თქვა დროში გაწევა უფრო მიზანშეწონილი იყოს მხარეთა შორის აი ამ ნებათაღელვის ჩასაწყობად. ანუ ეს გარკვეულწილად ნოტარიუსის გადასაწყვეტიც არის მხარესთან ერთად. ეხლა ანუ იმაზეც არის დამოკიდებული რამდენად მარტივად მოგვარებადი პრობლემაა და მხარეების მზაობა შერიგება მორიგებასთან. აი იმ შემთხვევაში ერთმანეთშიც მორიგდება. ამ შემთხვევაში რომელიც თქვენ თქვით, თუნდაც რამდენიმე ბოლო 6 თვის განმავლობაში როგორ გადაწყდა? საინტერესოა. თქო და მხარეთა შეთანხმებით ორივე მხარე დათანხმდა ერთმა რაღაცა გარკვეული ნაწილი დათმო, მეორემ რაღაცა სხვა დათმობაზე განაცხადა თანხმობა, ასე რომ მხარეები მორიგდნენ, შეთანხმდნენ და ფაქტიურად ხელი მოაწერეს იმ შეთანხმებას. ერთ-ერთი იყო სწორედ სამკვიდრო ქონების წილობრივად განაწილება. ერთ-ერთი ყველაზე რთული საკითხია, მინდა გითხრათ, ხშირად არის ხოლმე დავების დიდი ნაწილი სწორედ სამემკვიდრეო ქონების წილობრივი განაწილების საკითხის, ასე ვთქვათ, პრობლემა, როგორც ასეთი რამდენად გადაწყვეტადია სასამართლოში. რა თქმა უნდა, სამართალი და კანონი გარკვეულწილად რაღაც ჩარჩოებს აწესებს, მაგრამ შეიძლება მხარეებიც მორიგდნენ, ხო? აი ამიტომ ასეთი შეთანხმებები, ვთქვათ, ვის რამდენი წილი ეკუთვნის, ვინ ვისი რომელი რიგის მემკვიდრეა და იმის მიხედვით როგორ შეიძლება დავთმოთ, ან რა შეიძლება დავთმოს სანაცვლოდ. აი მაგალითად სასამართლოს თქვენ გადაგიწყვიტავთ, რომ მთელი ქონების 1/2 თქვენია, 1/2 თქვენი მოდავე მხარის. ამ დროს ჩვენ შეიძლება ძალიან მარტივად შევთანხმდეთ, რომ იცით რა, აგარაკი იყოს ჩემი და საცხოვრებელი ბინა შენი. ანუ უკვე ეს კონკრეტულ ნივთებზე, კონკრეტულ შეთანხმებამდე შეიძლება ეს იყოს არამნიშვნელოვანი წილობრივად გამოხატული, არამედ ეს იყოს რაღაც კონკრეტულ ქონებაზე გამოხატული. ასეთი ფორმით შეთანხმებას და მორიგებას ნოტარიუსი უფრო ახდენს. მე მეცაც გეტყვით, მოსამართლეს მაგალითად აკრძალული აქვს მხარეთა მორიგებაში ჩარევა, უпростურად დისპოზიციურობისა და შეჯიბრებითობის პრინციპი მოქმედებს. სასამართლოში რაც გულისხმობს, მოსამართლე ვერ იქნება მომრიგებელი მხარეებისა და ვერ იქნება რომელიმე მხარის ადვოკატი. აი ნოტარიუსი პირიქით ერთი და მეორე მხარის ადვოკატიც არის იმავდროულად, ანუ ერევა ამ პროცესში, აძლევს მითითებას, მინიშნებას, რაც პირდაპირ ეკრძალება მოსამართლეს, რომ ის არ იყოს ტენდენციური და არ იყოს სუბიექტური. ქალწულინა რომ დაარღვიოს მხარემ ეს შეთანხმება რა ხდება ამ შემთხვევაში? სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ვერ გადაიფიქრებს მეთქი, როდესაც თავიდანვე თქვი, ეს იმას ნიშნავს, რომ მხარე ვერ შეიძლება რაღაცა პერიოდის შემდეგ გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ იცი რა, თურმე საცხოვრებელი ბინაჯობდა ვიდრე აგარაკი მიმეღო, ამის გადაფიქრება აღარ შეიძლება, რაც იმას გულისხმობს. აგარაკი არ ყოფილა კარგი და სულთანელი არ ყოფილა. რომ დასწნენ და შეთანხმდნენ. ის რასაც მხარეები შედიხდნენ, ის უკვე იძულებით აღსრულებას ექვემდებარება. რა თქმა უნდა, დამატებით შეთანხმება მხარებს არასოდეს არ ეკრძალებათ, ეს მათი ნებაა, მაგრამ ის რაც სამედიაციო შეთანხმებით ასე ვთქვათ, დადგინდა, რასაც მხარეებმა ხელი მოაწერეს, ერთმნიშვნელოვნად იძულების წესითაც შეიძლება ახსოვდეს თუ ნებით აღარ შეასრულებენ. მოკლედ ქალწონინო, ესეთ დასკვნა გამოვიტანეთ, რომ სანტარო მედიაცია კონფლიქტის მოგვარებაში არის ძალიან ეფექტური, მარტივი, გვიჩნდება ნაკლები თანხა და რაც ყოველწლიურად ზუსტად იგივე ძალა აქვს, რაც სასამართლო დასკვნის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან, გისურვებთ რომ ბევრმა ადამიანმა ისარგებლოს ამ სერვისით, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ეფექტურია. ჩვენ კვლავ გელოდებით სტუდიაში იმ ახალი ინოვაციური სერვისებით, რომელიც თქვენ გაქვთ და ვიზიარებთ არა მარტო მსოფლიოს გამოსვლას, არამედ ჩვენი საკუთარი, ესე იგი, დანერგილი სერვისების გვაქვს და დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ქალწონინო. ჩვენ კი ვაგრძელებთ შუადღეს ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ, ის გახოთ